მახლობი 12000 რეპრესირებული, რომელიც საქართველოს დღეს ხავს, არის თითქმის ყველა პენსიონერი. ჩვენ ვიცით, როგორ უჭირთ დღეს პენსიონერებს და სააკაშვილი მათ სიცოცხლეს აფასებს 200 ლარად, მაშინ როდესაც ევროსაბჭომ მინიმალური მორალური ზიანის ანაზღაურება დაადგინა 4000 ევრო. უამრავი ადამიანი შეეწირა ბოლშევიკთან, კომუნისტთან წინააღმდეგ ბრძოლას და მხოლოდ 100 ლარად და 200 ლარად აფასებს ამ ადამიანების ჩაფერგმული სიცოცხლეს. ეს არის ცინიზმი, ეს არის ამორალური საქციელი. ჩვენ პარლამენტის წევრებს უმრავლესობის წარმომადგენლები დაგვირდნენ, რომ კომპენსაციები იქნებოდა საკმაოდ მაღალი. პარლამენტის მაღალი ტრიბუნიდან ამდენჯერმე გაისმა ეს მოწოდება. სინამდვილეში ყველაფერი აღმოჩნდა ფარსად.